ყველა ღირსეული კანდიდატია. ყველა ძალიან ღირსეული კანდიდატია. მე მგონი უზონი ჩატარდება, ხო? უნდა მითხრათ, კვეთრი გამოკვეთილი ლიდერი არსებობს და ეს მეორე ტური არ იქნება. ნუ არ ვიცი, მე მგონი მკვეთრი ლიდერი, გამკვეთილი ლიდერი არსებობს და მეორე ტური არ იქნება. რა არის თქვენი აზრი არ გაგაჩნიათ ამას რო ეთანხმები ყველაფერზე? არა, მე ჩემი აზრი ვთქვი ხო რაღაც. არა, რატო ეთანხმები ხა ეს ხო ისე გააკეთებს როგორც თვითონ უნდა და აი, როგორ დაახასიათებდით მათ? ნუ რა როგორც ტელევიზიით თუ ახლა უყურებ მათ ქცევებს, ჯი კარგად იქცევიან, კარგი. არა, თქვენ მითხრათ, რომ ყველა ღირსეული კანდიდატია. ხო, ღირსეული კი, რა თქმა უნდა. აი, მითხრათ, ყველა ხო, ყველა ღირსეული, რა თქმა უნდა, კი. თქვენი აზრი არ გაგაჩნიათ ამ კაცს რო ეთანხმებით თუ არა? ნამდვილად. აბა გიყურებ ამერიკანია და რას მიყურებთ? რო წერ ინტერვიუებს და ხალხს ითანხმ. თქვენი.